Ուրաշոցտայքստեպ էրուաս խոլացմինդը սամապիս սախելովի սապատրիարկոտ ազարշի, սրուլիոտ սակարտոլոս կատոլիկոս պատրիարկմամց խետատպիլիսիս թավար էպիսկոպոսմա, պիչ ունդիսադա կարտվելի երիզգան, ուպալսկի շեհվետրատի թյուլ ադամիանց միուտ էլ շեցոդեպանի, դա մոխմադլոս գանցտայի թույստացոդվատա։ Սախելի տա, մամիսատա, դածիսատա, դածմինդիսա, սուրիսատա, չեն տանար մերտի, դիտխար շեն Бравали составили к нау палма, кэка на соседа. Ромелиц хэлс гвиц гобсчэн, сасупевели сакал сваши. Эртерти удидеси составили. Ромелиц зазгви чвенепс, сасупевели сакен, эсарис шендобис квириаке. Шендобис квириаке твеницит датасебулия ирвел саугунепши, Йорданес удабноепши. Диди Мархвис сын Береби Гебулов делоса Гурсхева за Шендобас Эртмалети Саган да Мидиоден удабноши. Ах двоми Сагалоблемис Галобит ими добром Арицоден Цоцхали дабрундемоден туара удабнода. Да ес пирвели саугунебидан модис дремде да чуен васрулеп там шендомис цес. Сагвирвелия адамияни Рогоританс, Рогоритевс, Тависставши, Амден Сикетес, Амден Воротевас, Амден Сихаровс, Амден Тухаребас, Маграм, Ертирам Ундавицодет, Ром, Сикете, мудам гамарджебули их неба, мудам датургунули их неба боротеба, дам самцухаруа из ром чвен худебит сухаребас, чвен вхедавц сухаребас, Им адамьяне бисаган, ромелтат сикете сукетепт, ромелтат вис взрунавт, мадлоба хмерс ром, хмерти гвадзрев чвен мотминебас. Адамьяне кетилия цармошобит, тависи бунебит, адамьяне хатиях тиса, Маграм адамьян шияр из диди брзола, адамьян маундаэр шиот стависи адгили ам брзоли здрос, хмерти арсчис адамьянс, ширшем твеваши титон адамьян из чис ставиставс. Мяра эртхел митковс,
რომ ჯერ კიდევ სიცოცხლის დროს ადამიანი ირჩევს მარჯნივ დადგება თუ მარცხნივ. თუ ბოროტია ადამიანი, ის დგება, ირჩევს მარცხენა მხარეს. თუ კეთილია, მარჯვენას. ადამიანი ბოროტი, რომ დააყენოს უფალმა მარჯვენა მხარეს, ის ვერ გაუძლებს ამ მდგომარეობას. და ადამიანმა ჯერ კიდევ დედამიწაზე უნდა აერჩიოს თავისი ადგილი. საქართველო არის წილხვედრი ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა და ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი გვეწევა ჩვენ და მომავალშიც შეგვეწევა. არ უნდა გაგვიტყდეს იმედი, იმედი ღვთისა, იმედი ადამიანისა, იმედი მომავლისა. და დიდი მარხვის წინ ჩვენ ღრმად ვხედავთ, ღრმად უყურებთ ჩვენს გულსა, ჩვენს გონებას, ჩვენს სულსა. და ვხედავთ, რომ მრავალი ცოდვა ჩაგვიდენია. როგორ ვიტანთ ამდენ ცოდვას, ამდენ განსაცდელს? მაგრამ ღმერთი გვაძლევს იმედს და მოწმინებას. მე შევთხო უფალს, რომ უფალმა მოგცეს ძალა, მადლი, სიყვარული, სიხარული, რომ განსაცდელის დროს არ დავეცეთ მიწაზე, განსაცდელის დროს უფალი მოვიდეს და გვიშელოს ჩვენ წინსვლაში. იწყება დიდი მარხვა. პირველი სიტყვები ანდრია კრიტელის კანონის იწყება სიტყვებით: საით ვიწყო მე გლოვაი. ესე იგი, ანდრია კრიტელი ამბობს: საიდან ვიწყო მე მონანიება, გლოვა, გარშემო ცოდვებით ვარ მოცული. და ამ დროს უფალი გვაძლევს ჩვენ მადლსა, სულისა, წმინდისა. და სული წმინდა არის უძლურთა მკურნალი და ნაკლულევანთა აღმავსებელი. სული წმინდა შეგვეწევა ჩვენ. არ შეგეშინდეთ, ღმერთი ჩვენთან არის. ღმერთი შეგვეწევა. ბოროტი დაიწრგუნება. და დღევანდელ დღეს ჩვენ შევყურებთ ცას, შევყურებთ ღმერთს და ვთხოვთ უფალს: შეგვინდოს შეცოდებანი ჩვენი, ნებსითნი და უნებლიეთნი. ჩვენ არ უნდა ვიყოთ მატარებელნი ბოროტისა,
ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ ბოროტებისაგან. ჩვენ უნდა განვიწმინდოთ ცოდვებისაგან. დაი დღეს, როცა მადლი ღვთისა უხვად გადმოდის ჩვენზე და ჩვენ შევთხოვთ უფალს, შეგვინდოს ცოდვანი ჩვენი ნებსითი და უნებლიეთი. და მე ცოდვილი სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი შეგთხოვთ, აღავლინეთ თქვენი ლოცვა ღვთის წინაშე და შემინდეთ მე შესოდებანი ჩემნი ნებსითი და უნებლიეთი. ამინ. შეგინდოთ ღმერთმა გაპატიოთ ყოველი ცოდვა ნებსითი და უნებლიეთი სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. უფალო ღმერთო ჩვენო, რომელმან პეტრეს და მეძავსაც ცხენთა მიერ მიტევებაი ცოდვათა თვისთა მიანიჭე, დამეზვერესა სახსა მისვლითა ციხენეშენი გულთა მისთანი განუმართლენ, ეგრეთვე მოხედე აღსარებასა მონათა და მხევალთა აქა მდგომარეთა ყოფთა და სრულიად საქართველოს. და რაოდენიც არ აქ ცოდეს სიტყვით, გინასაქმით, ანუ გონებით, მეცნიერებით, ანუ უმეცრებით, ნებსით გინა უნებლიეთ, ამათსა ჰოი კაცმოყვარეო მეუფეო შეუნდეთ. რამე თუ შემხოლოსა გაქვს თემწიფება იმიტევება ცოდათა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა. ერთმა შეგინდოთ შესოდებანი თქვენი ნებსითნი და უნებლიეთნი და იხარეთ ორსავე სოფელსა შინა. ამინ.